მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა გასწავლოთ, როგორ შეგიძლიათ დაამატოთ სხვადასხვა მუსიკალური ეფექტები და background მუსიკა თქვენ სცენაში, პროექტებში თუ თამაშებში. ახლა mute-ზე მაქვს და unmute თუ გავაკეთებ. სხვადასხვა ხმები მაქვს დამატებული, იქ არის სროლის ხმა, damage-ის ხმა, აფეთქების ხმა და ასე შემდეგ, მოკლედ. მნიშვნელობა არ აქვს კონკრეტულად რა ხმების დამატება გინდათ, შეიძლება ძალიან დიდი თამაში გქონდეთ რეალურად და ბევრი ეფექტის დამატება დაგჭირდეთ, თუმცა პროცესი ერთი და იგივე იქნება და დღეს განახევთ მარტივად როგორ უნდა გააკეთოთ. ოსამ დავიწყებდეთ თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები და გინდათ რომ კიდევ იხილოთ, არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ არხი, გააქტიუროთ ზარისხილაკი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. ეხლა პირველად რასაც ვიზავ მე ჩემ აუდიო მენეჯერს გავთიშავ რომ თავიდან გავაკეთოთ და ხელი არ შეგვიშვალოს. პირველი რაც დაგჭირდება, იქნება რა თქმა უნდა ის რომ გქონდეს რაღაც ეფექტები, ხო, აუდიო ფაილები. მაგალითად მე რამდენიმე ფაილს დავამატებ და ასევე background მუსიკასაც. სად არის ჩემი აუდიო ფაილები? ხო, რამდენიმე ფაილი მაქვს. მოკლედ, ყველა ფაილი, რომელიც გვინდა რომ სცენაში გქონდეს, გადმოვიტანოთ ახლა იერარქიაში. მაგალითად background მუსიკა new enemy shooting-ი, player shooting-ი და enemy damage. მოკლედ ამ 4-ზე ვიმუშავებთ. ეხლა პირველ რაც საინტერესოა ისაა რომ თუ კი ჩავთავთ ახლა თამაშს, ყველას ხმას ერთიანად გავიგებთ, როცა დაიწყება ჩვენი თამაში და ეს მექანიკა რა თქმა უნდა არ გვჭირდება. ეს იმიტომ ხდება რომ play on awake გვაქვს ჩართული და რა თქმა უნდა გავაკონტროლოთ ჩვენი მუსიკები ისე როგორც გვინდა, ჩვენი აუდიო ფაილები და მხოლოდ მასში გავიგოთ მათი ხმა, როცა ეს გვჭირდება. ამიტომაც background მუსიკას არ ვეხებით, background მუსიკას უნდა გქონდეს ჩართული ეს play on awake-ი, ასევე შეგვიძლია loop-იც ჩავურთოთ, რომ გადაებას მოკლედ და თავიდან დაიწყოს, როცა მორჩება ჩვენი background მუსიკა. თუმცა sound ეფექტები რაც გვაქვს, მოვნიშნავთ სულ ყველას. მე ამ შემთხვევაში 3 მაქვს და play on awake-ს გავუთიშავ რა. ეს. კაი, გადავიდეთ ახლა შემდეგ ეტაპზე და გავაკეთოთ C# script-ი. ამიტომ script-ების folder-ში გააკეთეთ მოკლედ მარჯვენა მაუს დააკლიკეთ create C# script და მე დავარქვი აუდიო, ცარიელი script-ი გავაკეთე, რომ გამოვიყენოთ და ამ script-ს გამოვიყენოთ მოკლედ იმისთვის, რომ გავაკონტროლოთ ჩვენი აუდიო მექანიკა. კიდევ რასაც გავაკეთებ არის დავამატებთ ცარიელ game objects, რომელზეც მივაბავთ ამ script-საც და ამ ჩვენ მუსიკასაც იქ ჩავყრით. ამიტომაც plus დავაჭერთ აქ create empty და დავარქვათ ამას, რაც გინდათ, მაგალითად აუდიო დავარქვათ. და მოდი ჩავაგდოთ ჩვენი sound ეფექტები, აქ მუსიკალური ეფექტები. background მუსიკას ჯერ არ ვეხები, ამიტომ იყოს ცალკე სადაც არის. როგორც ხედავთ, 3 ცალი ეფექტი გვაქვს. ეხლა მოდი ჯერ თეორიულად ვილაპარაკოთ, როგორ შეიძლება მექანიკის გაკეთება, იმისთვის რომ ყველაფერი მარტივად გაიგოთ და შემდეგ უკვე უშუალოდ კოდირების პროცესზე გადავალთ. პირველად რაც დაგჭირდება, რომ ვიზუალურად, ანუ ინსპექტორში გამოვსახოთ ეს ჩვენი sound ეფექტები, ხო? 3 ცალი გვაქვს. ამისთვის შეგვიძლია შევქმნათ რაღაც ლისტი, რომელშიც შევინახავთ ინფორმაციას ამ 3 ცალ sound ეფექტზე. ასევე ამ ლისტის საშუალებით მათ მიეცემათ რაღაც კონკრეტული ინდექსები. და მოდი გავაკეთოთ ეს პრინციპში და ნელ-ნელა შემდეგ გავუყვეთ. გავხსნათ აუდიო script-ი. script-ი ხო დავამატეთ აუდიოზე. არ დაგვიმატებია ეს აუდიო script-ი დავამატოთ ჩვენ აუდიოზე და გავხსნათ ახლა. აქ გავაკეთებთ ერთ სვლაც, რომელიც იქნება public audio source ლისტის ნიშანი და დავარქვათ მოდი sound effects. ესე. ეხლა ამ scripts თუ შევინახავთ მაგალითად, დავინახავთ და გადავალთ უკან, დავინახავთ რომ ჩვენ audio scripts ეხლა გააჩნია უკვე რაღაც ლისტი და თუ კი ჩავყრით ამ ჩვენ თითოეულ sound effects
მათ მიენიჭებათ როგორც გითხარით ინდექსს. და ეს ინდექსები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გამოგვადგება უშუალოდ კოდის წერის პროცესში. როცა კოდს დავწერთ, დავაჭიროთ ჩვენ აუდიოს და აი აქ გვაქვს sound ეფექტები, როგორც ხედავთ. ეხა არის 0 ელემენტი შიგნით, ამიტომაც ყველა უნდა დავამატოთ. ეხა შეგვიძლია რა თქმა უნდა სათითაოდ ესე ჩავაგდოთ თითოეული, თუმცა ერთად თუ გვინდა რომ ჩავაგდოთ, აი ერთად რომ მოვნიშნოთ, ესენი უბრალოდ გაქრება ის აუდიოს ინსპექტორის ფანჯარა, როგორც ხედავთ. და რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, პატარა ხრიკი არის ის, რომ აუდიოს მოვნიშნავთ. აი აქ lock sign-ი აქვს, lock ნიშანი აქვს. ამას თუ გავააქტიურებთ, რაც არ უნდა მოვნიშნოთ, ეხა ყოველ მაინც ამ აუდიოს ინსპექტორი იქნება ჩართული. აი მოვნიშნოთ ეხა ჩვენი ეფექტები და აი პირდაპირ მარტივად ჩავაგდოთ ყველა აქ. და სამიცალიბო. ამას შეგვიძლია unlock-ი გავუკეთოთ, იმიტომ რომ აღარ გვჭირდება. მოკლედ, ამას თუ ჩამოშლით, როგორც გითხარით, აი ყველა sound effects აქვს თავისი ინდივიდუალური ელემენტი, რომელსაც შეგვიძლია ინდექსი უწოდოთ, მოდი პირობითად. და ეხლა შემდეგი ეტაპი იქნება, რომ შევქმნათ ფუნქცია, რომელსაც ერთი მოვალეობა ექნება, რომ უბრალოდ რაღაც sound effect-ი, რაღაც დაუკრას, როცა გამოვიძახებთ მას. ამიტომაც მოდი შევქმნათ აუცილებლად public-ს გავაკეთებ ამას, public void და დავარქვათ ამას play sfx მაგალითად. ესე. და როგორც გითხარით, ერთადერთი მოვალეობა ექნება ამ ჩვენ play sfx, რომ ჩვენი sound ეფექტები დაუკრას .play. როგორც ხედავთ, ეხლა აი ამ ჩვენ lists ნიშანს აქვს პატარა წითელი ხაზი, პატარა წითელი ერორი, იმიტომ რომ რაღაც აკლია რეალურად. და აკლია ის, რომ ამ sound effects უნდა კონდეს რაღაც ინტიჯერი დაუშვათ, რაღაც ცვლადი, რომელსაც გამოვიყენებთ დროებითად, placeholder-ად, ასე ვთქვათ, და აგიხსნით ძალიან მალე, რატო გვჭირდება ეს, ჯერ გავაკეთოთ ინტიჯერი და დავარქვათ ამას sound to play მაგალითად. და ამ ინტიჯერს აქ გავუშვებთ sound to play. და ამას აგიხსნით აუცილებლად, რატო დაგჭირდა, იმიტომ რომ ბევრს აბნევს ხოლმე ეს ფუნქციაში, რომ რაღაც ცვლადს უშვებთ placeholder-ად, რატო ვაკეთებთ და გეტყვით ამას. მოკლედ, თავარი ისაა, რომ ეხა გვაქვს ფუნქცია play sfx-ი, რომელსაც როცა გამოვიძახებთ, ეცოდინება, რომ რაღაც უნდა გააკეთოს, ხო, რაღაც უნდა დაუკრას, თუმცა არ ეცოდინება რა უნდა დაუკრას, ხო? და იმისთვის, რომ თუმცა ამას გავაგებინებთ, რა და როდის უნდა დაუკრას, თუმცა ერთი დეტალი, რომელიც გვჭირდება, ისაა, რომ აი ეს აუდიო სკრიპტი, ამ აუდიო სკრიპტზე, ამ აუდიო სკრიპტის გამოყენება დაგჭირდება სხვა სკრიპტებიდან, იმიტომ რომ play sfx ფუნქციის გამოყენება დაგჭირდება სხვადასხვა სკრიპტებიდან. ამიტომაც გავაკეთებთ ინსტანს ამ სკრიპტის, ამ აუდიო სკრიპტის. ეხლა ინსტანსი არის მეთოდი, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ამა თუ იმ კლასის და სკრიპტის ფუნქციები სხვადასხვა სკრიპტიდან გამოვიძახოთ. ანუ ეგრეთ წოდებულ access გვაძლევს რა, ამა თუ იმ სკრიპტზე. და იმისთვის, რომ ინსტანსი შევქმნათ, პირველ რიგში ერთი ცვლადი უნდა გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, public static დავარქვათ ამას სკრიპტის სახელი, ამ შემთხვევაში ჩემს სკრიპტს ქვია აუდიო და უბრალოდ დავუწეროთ ინსტანს. და ამის შემდეგ awake ფუნქციას გავაკეთებთ და უბრალოდ უნდა ვთქვათ, რომ instance equals this. ინსტანსი არის this. და სულ ესაა, ეხლა გვაქვს წდომა ნებისმიერი სხვა სკრიპტიდან ამ ფუნქციაზე, ამ play sfx ფუნქციაზე. მოკლედ შევინახოთ ეს სკრიპტი, აუდიო და ნუ აი პირობითად, მოდი გადავიდეთ უკან unit-ში და აი element 0 არის enemy shooting-ი, როგორც ხედავთ. ანუ ეს ხმა მაშინ უნდა ისმოდეს, როცა ჩემი მოწინააღმდეგე მესვრის ტყვიას. ამისათვის ჯერ უნდა ვიპოვო, სად ხდება ეს მექანიკა. ამ შემთხვევაში ეს მექანიკა ხდება enemy shooting script-ში, რომელიც სად მაქვს ვერ ხედავ. Damage player, enemy shooting-ი და გავხსნათ ახლა ეს enemy shooting-ი. აი აქ როგორც ხედავთ ეს ძველი ის მაქვს.
ამას ერთ წუთი comments გავუკეთებ და აი აქ სადაც შუთინგი ხდება, მოკლედ, შეგვიძლია გამოვიძახოთ ჩვენი SFX ფუნქცია. ეხლა როგორ უნდა გავაკეთოთ? პირველ რიგში ვეუნებით სკრიპტის სახელს, რომელიც არის აუდიო წერტილი instance წერტილი play SFX. და აი აქ ფრჩხილებში შეგვიძლია ჩაუწეროთ ჩვენი ინდექსის სახელი. ამ შემთხვევაში enemy shooting-ის ინდექსი არის 0. ამიტომაც შეგვიძლია ჩაუწეროთ 0-იანი. აი ეს. ნუ წერტილმძიმე არ დაგავიწყდეთ. ეხლა ეს რო ყოფილიყო player shooting-ი, ჩაუწერდი 1-იანს 0-იანის ნაცვლად, იმიტომ რომ player shooting-ს აქ 1-იანი. და აი ასე, ხო. ეს 0-იანი რო ჩავწერეთ აქ და საშუალება რომ მოგვეცა რაღაც ციფრი ჩაგვეწერა, იმის დამსახურებაა, რომ აქ გავუკეთეთ ეს placeholder integer. მხოლოდ და მხოლოდ ამიტომ გვჭირდებოდა ეს placeholder რო გქონოდა integer-ი, რომ აი აქ შემდეგ ინდექსი ჩაგვეწერა, ხო, რაღაც ციფრი ჩაგვეწერა და არანაირი error-ი არ გქონოდა. ეს მოკლედ შეგიძლიათ შეინახოთ და იგივენაირად შეგიძლიათ გააკეთოთ player shooting-ი, enemy damage და აი რაც არ უნდა იყოს, უბრალოდ ერთადერთი, აი მაგალითად player shooting-ია, ხო? გავხსნი ახლა player shooting-ი სადაც ხდება. მგონი shooting-ში ხდება. ო, shooting-ში და აი აქ უბრალოდ ისევ ამას დავაკომენტებ. უბრალოდ აქ იგივეს გავაკეთებ audio.instance წერტილი play SFX და ინდექსში ჩაუწერ 1-იანს, ხო? იმიტომ რომ ინდექსი, რომელიც აქვს player shooting-ს არის 1-იანი. ასე მარტივად შეგიძლიათ დაამატოთ ნებისმიერი სახის sound ეფექტი. უბრალოდ რაც დაგჭირდებათ, რომ აი ამ sound ეფექტებში პირველ რიგში ჩააგდოთ, რომ ვიზუალური რეპრეზენტაცია გქონდეს და ინდექსი მიენიჭოს რაიმე და შემდეგ უკვე კონკრეტულ სკრიპტში, სადაც აკეთებთ ამა თუ იმ მექანიკას იპოვით და აი უბრალოდ ამ ფუნქციას გამოიძახებთ და ნუ ფრჩხილში ინდექსის ციფრს შესაბამისად დაუწერთ, შეცვლით თქვენი ინდექსის ციფრს. სულ ესაა, ასე მარტივად შეგიძლიათ დაამატოთ მოკლედ აუდიო სისტემები თქვენ თამაშებში. ხო, და თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო და გინდათ რომ იხილოთ კიდევ, თხოვნა იქნება რომ დალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. მადლობა და დროებით.